დავიწყოთ ამ თავარი კითხვით, რაც დღეს გაჟღერდა, ვანო ჩხარტიშვილის დაფინანსება იყო. თავარი საკითხია, რას ვაპირებთ არჩევნებზე და ეს საკვირველი არის და მას არ გეგონოთ, რომ ეს ხალხს აინტერესებს. არა, კითხვა იყო დასმული. ეს საკითხი ახალი არ არის. ვიცი, მაგრამ პირველად გაჟღერდა ასე ყოფილი პარტნიორების. პირველი, ეს არის ტყუილი და კიდევ ერთხელ ტყუილი. მეორე, ოპოზიციის მხრიდან ტალახის სროლა სხვა ოპოზიციურ ლიდერზე, ეს არის ის საქმე ზუსტად რაც უნდა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. აქედან გამომდინარე არ ვაპირებ, რომ ნამდვილად უპასუხო ქალბატონს, რომელმაც ეს განცხადება გააკეთა, მით უმეტეს, რომ ეს არ არის პარტიის პოზიცია და მეორე, ყველას მოურჩევ, რომ შევინარჩუნოთ, ასე ვთქვათ, ემოციებისგან განსხვავებით, რაციონალურად შევხედოთ პროცესს. ერთ-ერთი მიზანი, რატომაც მე ეს გადაწყვეტილება მივიღე, ეს არის ხალხის გამოძახილი. დიახ, მე ავიღე ჩემ თავზე პასუხისმგებლობა და მივიღე ჩემთვისაც ძალიან რთული გადაწყვეტილება. რატო? იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ გამარჯვების ფორმულა არის ერთიანობა მრავალფეროვნებაში. დღეს საქართველოში უმძიმესი ვითარება არის. არც ერთი დაპირება არ შეასრულა ქართულმა ოცნებამ. უმუშევრობა, სიღარიბე, გაჭირვება, კრიმინოგენული სიტუაცია, ამაზე საუბრობდით ახლა, ხო? ამის გამოსავალი არის ფართო მრავალფეროვანი არჩევანი შეუქმნათ პროპორციულ ნაწილში ოპოზიციის მხარეს, რომ არც ერთი ოპოზიციურად განწყობილი ხმა არ დაიკარგოს. ჩვენ კი, ჩვენი გუნდი უკვე რომელსაც 30-ში ექნება 12 საათზე დიდი პრეზენტაცია და თქვენ ნახავთ, რომ ახალი ადამიანები გვერდებიან ჩვენ და ეს იქნება განგრძობადი პროცესი. მათ შორის ძალაერთობაში დარჩენილები? აღარ ტოვებს არავინ? არა, მე ეს ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ, შემოგვერთება ბევრი ის პროფესიონალი, რომელსაც ჩვენ გზა გავხსენით, რომ ისინი ჩაერთონ ქვეყნის სამსახურში, სამუშაო ადგილების შექმნაში, უსაფრთხოების საკითხების ჩამოყალიბებაში, კრიმინოგენული სიტუაციის მოგვარებაში, ჯანდაცვის მიმართულებაში. ამ ხალხს თქვენ ნახავთ ძალიან საინტერესო ადამიანებს, რომლებიც ისე არ გადადგავდნენ ამ ნაბიჯს და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს უნდა ხალხს. რაც არ უნდა საზოგადოებას, ეს არის ოპოზიციამ ერთმანეთზე ტალახი ესროლოს. მე ამ ტალახის სროლაში არავის არ ავყვები. ბატონო გიორგი, ტალახის სროლას მოვეშვათ, კითხვა არის ასეთი დასმული, ვინ აფინანსებს გიორგი ვაშაძეს, ჩხარტიშვილის გვარი გავრცელდა. ამას ჭირდება პასუხი თუნდაც თქვენი ამორჩევლისთვისაც. სოფო, ეს დიახ და ეს კითხვა ჩემთან მიმართებაში და ეს საკითხი ჭორიკნული სტანდარტით პირველად არ დასმულა, ხო? ეს თემა არ არის ახალი, მაგრამ პარტნიორების მხრიდან ეს პირველად. არა, ესე არ არის უკაცრავად. ეს თემა ატრიალებს ნებისმიერი, როცა უნდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ტყუილი და კიდევ ერთხელ ტყუილი. რაც შეეხება ჩემს დაფინანსებას, ჩვენი პარტია არის კვალიფიციური და აქამდე ამით მოვდიოდით. არის ჩემი პირადი შემოსავლები და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ მე საექსპერტო საქმიანობით ძალიან დიდი შემოსავლები მაქვს და ნახავთ თქვენ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც საჯაროდ იტყვის, რომ აფინანსებს დიახ სტრატეგია აღმაშენებელს, იმიტომ რომ აქ ხედავს აღმშენებლობას. ჩვენ ზუსტად ვიცით, როგორ უნდა შევქმნათ სამუშაო ადგილები ქვეყანაში, ჩვენ ზუსტად ვიცით, როგორ უნდა გავანახევროთ საბანკო სესხებზე პროცენტი, რომ ბიზნესმა ამოისუნთქოს, ჩვენ ზუსტად ვიცით პენსიონერებს, როგორ უნდა შეუმციროთ საპროცენტო განაკვეთები, იმიტომ რომ კაბალურ პირობებში არიან, ჩვენ ზუსტად ვიცით, წამლები 40%-ით როგორ უნდა გავაიაფოთ, ჩვენ ზუსტად ვიცით, როგორ უნდა მოვეხმაროთ ბიზნესს, რომ გადასახადები შეუმციროთ და დღესთან მიმართებაში კონკრეტული ინიციატივა მაქვს. ამას ყველაფერს თქვენ ნახავთ ხუთშაბათს 12 საათზე. გაწერილი გვაქვს, არ არსებობს საქართველოში არც ერთი პოლიტიკური ჯგუფი, ვისაც აქვს იმდენი დაწერილი დოკუმენტი გამოქვეყნებული საჯაროდ, რამდენიც აქვს სტრატეგია აღმაშენებლის გუნდს. და მე მინდა ყველა იმ ექსპერტს, ვინც ამაში იყო ჩართული, დიდი მადლობა უთხრა, მით უმეტეს მათი მხრიდანაც მხარდაჭერა იყო დღევანდელ დღესთან მიმართებაში და სწორედ ეს არის შინაარსი, რითიც ჩვენ მივდივართ ამომრჩეველთან. აღმშენებლობა ან დამსხვრეული ოცნებები. მარტივი არჩევანია 31-ში გასაკეთებელი. ბატონო გიორგი, ნახეთ როგორი საინტერესო სურათია არჩევნებამდე 3 თვით ადრე, თქვენ გარისკეთ მარტო გამოსვლა, ეს არის პოლიტიკური რისკი, არის. აირჩიეთ პარტნიორი, რომელმაც პირველად დააგასახელოთ, სხვა შორის თუ არ მეშლება ეს თაკო ჩარკვიანმა თქვა, რომ თქვენ პრემიერობის კარგი კანდიდატი იქნებოდით. პირველად ხვება დამასახელეს, მაგრამ არ აუჩეს. მედიაში ასე გავრცელდა, შეიძლება ეს იყო რამე ის მართლა? მათ შორის მიხეილ სააკაშვილო, მაგრამ ეს, ახლა თქვენ მე რას მეგონები, თუნდაც კარგი, რასაც ვაპირებდი, იმას შემდგომ დაგისვამთ, მაგრამ ახლა მაშინ სააკაშვილზე გკითხავთ. თქვენ მითხარით, რომ პარტიის პოზიცია და აი თუნდაც სალომე სამადაშვილის პოზიცია განსხვავდებაო. მიხეილ სააკაშვილს რომ მხარეს გულისხმობთ თქვენ? პირველი რომ მე ყველა პარტნიორს ძალაერთობაში ეს მათთვის სიურპრიზი არ იყო, ყველა მიცოდა ამის შესახებ, მე ყველას ვესაუბრე და ყველას დაუდე ის გამარჯვების ფორმულა, რომელშიც მჯერა. ეს არის მრავალფეროვნება ერთიანობით. მეორე, უთხარი რომ
აი ესე ვაპირებთ გაგრძელებას, რომ დიახ, მე მივდივარ რისკზე, შეიძლება აქ უფრო კომფორტული იყოს ჩემთვის ყველა აბსოლუტურად. რა მნიშვნელობა იმ წარმომადგენლებს, ვის დადიან შეხვედრებზე არაერთს, მოდით ასე ვთქვათ, თუნდაც ნაციონალური მოძრაობიდან. ყველა მიცოდა ამის შესახებ. მეორე საკითხი, იმიტომ რომ მე ეს ახლა სიურპრიზად ნამდვილად არ მინდოდა ყოფილიყო ვინმესთვის, პირიქით კოორდინირებულად მინდოდა ეს ყველაფერი ყოფილიყო. მეორე. ანუ მათ იცოდნენ რომ თქვენ აპირებთ დიახ, რა თქმა უნდა, აბარა, ყველაფერი იცოდნენ, ინფორმირებულები იყვნენ ამასთან დაკავშირებით. განსხვავებული პოზიციები იყო მათში, ზოგი სხვაგვარად ფიქრობდა, ასე შემდეგ, ასთა სხვადასხვაობა ყოველთვის არის, მაგრამ ყველაზე დიდ რისკზე წავედით ჩვენ იქედან გამომდინარე, რომ მართლა ვფიქრობ, თუ ჩვენ განსხვავებული არჩევანის შესაძლებლობა ერთიანი ოპოზიციური ფრონტით არ შევქმნით, ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ოპოზიციური ხმები. 60% თქვენი ვეკვლევით, დაახლოებით 60%-ს მოსახლეობისას უნდა ხელისუფლების შეცვლა. აქედან გამომდინარე, მე პირდაპირ გეუბნებით, რომ ხალხისთვის ისიც კი არ არის საინტერესო ჩვენ რაზე ვსაუბრობ. თავარი ინტერესი ხალხისთვის არის უმუშევრობა, სიღარიბეს როგორ დავამარცხებთ. დღეს ხო ვართ იმ ვითარებაში, როცა იცით თქვენ რომ პირობა, აი გავიარეთ დეტალურად 2012 და 2016 წელს დამსხვრეული ოცნებების პარტიის მიერ მიცემული არც ერთი პირობა არ არის შესრულებული. მიხვდით, არც ერთი და მე მარტივად ვამბობ, რომ თუ ეს არჩევანი არ მივეცით ჩვენ ხალხს, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ხმები გაგვეფანტოს. ამიტომ ამის გზა არ აქვს. მაგრამ ტაქტიკა მნიშვნელოვანია, გიორგი, თქვენ აირჩიეთ ცალკე გამოსვლა, მაგრამ თქვით რომ მანამდე ინფორმირებული იყო ამის შესახებ, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა, მე მკითხეთ მიხეილ სააკაშვილზე, თუ ქონდათ მასთან პერსონალური დიალოგი. ინფორმირებული ისიც არის ამასთან დაკავშირებით, არ მისაუბრია პირდაპირ გეტყვით, მაგრამ ამის შესახებ მანაც იცის. მაგრამ თქვენ გგონიათ რომ ისი და აი თუნდაც ქალბატონი სალომეს პოზიცია ერთმანეთისგან განსხვავდება? მე ისე ვფიქრობ, დიახ, იმიტომ რომ დღესაც გამოიკვეთა რომ განსხვავებული პოზიციებია ამ საკითხთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ხატია დეკანოიძის კომენტარი ვნახე, რომელმაც ასევე თქვა, რომ პრინციპში არ ასე ღიად ჩხარტიშვილი არ უხსენებია, მაგრამ ის რომ ყველა დანარჩენი დაეთანხმა იმ ვერსიას, რომ იმ მხარეს არის სიმართლე, არა? არავინ არ დათანხმებია, უკაცრავად არავინ არ დათანხმებია, მე ამ შტაბ-შტაბება არ დამჭა, მე ვაპირებ რომ მათ შორის მაჟორიტარულ ოლქებში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს დაუჭირო მხარი, პირდაპირ გეუბნებით, საერთო ოპოზიციურ კანდიდატებს დაუჭირო მხარი, მე ვაპირებ რომ ვითანამშრომლო ამ კუთხით, უბრალოდ გვექნება ძალიან მძლავრი კამპანია იმისთვის, რომ აღშენებლობა თუ დამსხვრეული ოცნებები, აი ეს არჩევანი კარგად დავანახოთ ხალხს. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ის სტრატეგიაა სწორი, რაზეც დღეს დანარჩენი ოპოზიცია საუბრობს, თქვენ არ იყავით ერთადერთი პრინციპში, აი ნახეთ როგორი სურათია, თქვენ ხართ მაჟორიტარი, მხარდაჭერილი ოპოზიციის გაერთიანების მიერ, რომელიც არ არის მხოლოდ ძალა ერთობაში, ეს არის მთელი ოპოზიციური სპექტრი დასახელდით. ხართ მაჟორიტარი. ამასთანავე აღარ ხართ ძალა ერთობაში ეს წევრი, დღესვე იყო განცხადებები, მათ შორის ევროპული საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თქვა ასეთი რამ, რომ რეგიონებში უნდა გვყავდეს საერთო მაჟორიტარები. სურათი ასე ცალსახად დგას თქვენთვის, რომ აი საერთო მაჟორიტარებზე შეთანხმებას ახერხებს ყველა ნაციონალური მოძრაობის გარდა? იცით რა არის, მე ამ კონკრეტულ საკითხზე არ მქონია საუბარი კოლეგებთან, იმიტომ რომ ისინი საუბრობდნენ, მე მათ უთხარი რომ დაუჭერდი საერთო კანდიდატებს რეგიონებში, თუ ამის შეთანხმება მოხდებოდა და ეს კარგი იქნებოდა, თუმცა აქაც არ ვხედავ ხა მე რაღაცა არმაგედონს რომ ამით დასრულდა რამე. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ ხალხს უნდა უთხრათ, რომ საქართველოს აქვს პერსპექტივა, აღშენებლობა თუ დამსხვრეული ოცნებების პარტია. ეს არის მთავარი გზავნილი. კიდევ ერთხელ ვამბობ, სოფო, როგორ არის, იცით, რომ მესმის ეხა ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ რაღაც დეტალებზე, იქ რომელი მაჟორიტარი, აქ რომელი მაჟორიტარი, მაგრამ ეს მართლა არ აინტერესებს ხალხს რა. ხალხს აინტერესებს ზუსტად აღვიქვათ, რა პრობლემის წინაშე არის ქვეყანა და დღეს ვართ უმუშევრობა, სიღარიბე, პენსიონერი, ახალგაზრდა, აი გუშინ შევხვდი ახალგაზრდებს მაგალითად და საკუთარ მომავალ საქართველოში ვერ ხედავდა 25 წლის გოგონა ანა, რომელიც უმძიმეს ვითარებაში არის. ამიტომ ჩვენ ყველა მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ პირველი, არ დავესხათ ოპოზიცია ერთმანეთს და ტალახი არ ვესროლოთ, იმიტომ რომ საერთო ოპოზიციური ფრონტი შევინარჩუნოთ. მეორე, სადაც შესაძლებელია შეთანხმება, შევთანხმდეთ, სადაც არ არის შესაძლებელი შეთანხმება, იქ იქნება კონკურენცია. რა უყოთ, სხვა გამოსავალი არ არის, ხო? მორჩა და დამთავრდა. მაგრამ აი ასეთი მძიმე პრობლემების მოგვარება, როგორც თქვენ თქვით ახლა, ან მასთან ბრძოლა, დააპირეთ მარტო თქვენ და თაკო ჩარკვიანმა, მაშინ როცა არ დაგითხრებით. როგორ არის? ხუთშაბათს დაელოდეთ. ექსპერტები რა მარტო იმდენი ადამიანი გვერდება. აქეთ პოლიტიკური ზონა მეტი იყო, ხომ ბევრი ერთად. არა, უკაცრავად. კი ბატონო, წარმატებას უსურვებთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რას ნიშნავს მარტო? თქვენ ნახავთ რამდენი ადამიანი გვერდება. ჩვენ ვართ ის მიზიდულობის ცენტრი, რომელიც სრულიად ახალ ენერგეტიკას შექმნის ქვეყნის განვითარებისთვის. გვაქვს აღშენებლობის გეგმა, ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა ვემსახუროთ ხალხს, როგორ უნდა ვიზრუნოთ თითოეულ მოქალაქეზე. აი
საოცარ სპეციალისტებს წარმოგიდგენთ, რომელთაც ჩვენ ამ ნაბიჯით გავუხსენით პოლიტიკაში გზა. ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სოფა, იმიტომ რომ მართლა საჭიროა ეს განახლებები, მართლა საჭიროა ახალი ადამიანების შემოდინება, რომელთაც ნდობა ექნებათ, რომელსაც საზოგადოება მოусმენს, რომელთანაც ისაუბრებენ პირველ ნაკადს ნდობის დაკლებობა და საზოგადოება არ უსმენდა ძველებს? იცით რა არის? სხვათა შორის ერთ-ერთი პრობლემა, რის გამოც ზოგადად პოლიტიკურ პარტიების მიმართ ნდობა დაბალია და თქვენმა კვლევამაც საჩვენა, ჩვენ კი პირველ ადგილზე ვართ სხვათა შორის ამ კვლევაში, მაგრამ ამანაც აჩვენა, რომ აი ეს პოლიტიკა არ უნდა იყოს ჭორიკნობა, პოლიტიკა უნდა იყოს ხალხის პრობლემებზე ფიქრი და ზრუნვა, ხალხთან საუბარი, როგორ უნდა მოგვარდეს ესა თუ ის პრობლემა, უმუშევრობა, სიღარიბე, წამლის ფასი, რა ვიცი, ყველაფერი, ეკონომიკური პრობლემები, ეს უნდა იყოს პოლიტიკა და არა ის, რომ უცებ დავაბრეხო რაღაცა ჭორი, მე ამაზე იყოს საუბარი, ამიტომაც არის ეს გაუცხოვება პოლიტიკასა და ხალხს შორის. მე ესე არ ვაპირებ ჩემი კამპანიის წარმოებას და არც ესე არ მიცხოვრია აქამდე, არც ერთი ასეთი რაღაცა ემით ტალახის როლით არაზოს არ გამოსულა. ჩვენი ხელწერა არის პრობლემის დაფიქსირება, გადაწყვეტის ჩვენება. ამით განსხვავდებით ყველასგან. ამიტომაც ვართ თქვენ კვლევაში პირველ ადგილზე საზოგადოებრივ ნდობაში. ძალ ერთობაში ეს რომ პრემიერობის კანდიდატად დაესახელებინეთ, დარჩებოდით ამ გაერთიანებაში? ეს არც განხილვებოლა ბოლო პერიოდში, სავარაუდოდ იმ გადაწყვეტილებას, რაც მე მივიღე, არ შევცვლიდი არც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ აქ თავარია, რომ საერთო ძალებით გავიმარჯვოთ ოპოზიციამ. ოპოზიციის გამარჯვებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ძალიან კარგად დავინახე ის ელექტორატი, რომელსაც უნდოდა აი ამ არჩევანის გაკეთება და ამ არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას ვაძლევთ. ჩვენ გვექნება ძალიან აქტიური კამპანია, თითოეულ მოქალაქე ადამიანთან მივუვათ, მათ ვეთქვით, რომ საქართველოს აქვს პერსპექტივა და აღმშენებლობა ან დამსხვრეული ოცნებები და დარწმუნებული ვარ ყველა სწორ არჩევანს გააკეთებს. ბატონო გიორგი, აი ხა რომ მივა არჩევნებზე მოქალაქე, მას თქვენი გაერთიანება ცალკე დახვდება? დიახ. პარტიული სიაც იქნება? არა, პარტიულ სიაში ვიქნებით ცალკე სტრატეგია აღმაშენებელი. აი ესე იქნება ჩაწერილი სიაში ჩვენი გაერთიანება, რომელთაც ჩვენ გავალთ ამ არჩევნებზე, ხოლო მაჟორიტარულ ოლქში კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მზად ვართ ყველა ოპოზიციურ კანდიდატს დაუჭიროთ მხარი, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ოპოზიციის საერთო ფრონტის შენარჩუნება არჩევნების გაყალბების პრევენციის კუთხით. აი, მაინც მინდა დაუბრუნდე ფაქტორს ამ ქართულ პოლიტიკაში, როგორც წესი, ყველა წინა არჩევნები იყო რომელიმე ლიდერზე მიბმული არჩევნები. თქვენ ახსენეთ სააკაშვილის გვარი, ფიქრობთ, რომ მას არ იქნებოდა თქვენ შესახებ ასეთი მოსაზრება. ვარაუდია ეს მხოლოდ თქვენი და ეს არის თუ არა ის არჩევნების როგორი მოსაზრება უკაცრავად? ანუ ასეთი რადიკალური თქვენ შეფა თქვენი წამოსვლის ვერსია არ იქნებოდა ისეთი როგორც მოვისმინეთ, მოდი ასე ვთქვა. მაგრამ მე 2018 წელს საარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი ვიყავი და ასეთი კითხვები მაშინაც ჩემი მეუღლის ნათესავი იყო ხა ეს ადამიანი და ახლა მაშინ ხვდები კითხვები. მაგასთან დაკავშირებით იყო პასუხი, რომ არც ერთი თეთრი არ დაუხარჯავს კამპანიისთვის, ჩვენი კამპანიისთვის. ეს არის ტყუილი, კიდევ ერთხელ ვამბობ და დიახ და ერთ-ერთი ფინანსური რესურსის შემოტანი ვიყავი მაშინ კამპანიაში. მათ შორის ჩემი კვალიფიციური სუბიექტი და არა მარტო ჩემი შემოსავლიდან გამომდინარეც შენეტანი გავაკეთე. სხვა შორის ეს შემოწირულობები უნდა იყოს კიდეც ოფიციალურად ასახული. კარგით, შემდგომი სტრატეგია ოპოზიციის, აი გამარჯვება. რა არის შემდგომი სტრატეგია, იმიტომ რომ მაგალითისთვის ორი ოლქი თბილისში ჯერ ისევ თავისუფალია, არჩევნებამდე სულ რაღაც 3 თვეა დარჩენილი. სადღაც შევთანხმდებით, კიდევ ერთხელ ვამბობ, სადღაც ვერ შევთანხმდებით, მაგრამ თავარია რომ საერთო ოპოზიციური ფრონტი შევინარჩუნოთ. მე ამაში ვერ ხედავ რაღაცა განსაკუთრებულს. კარგია რომ ბევრგან შევთანხმდეთ, თუ ვერ შევთანხმდით, ამაში ვერ ხედავ განსაკუთრებულ ტრაგედიას გულწრფელად გეუბნებით. ეხლა რაც შეეხება სტრატეგია აღმაშენებლის გუნდის ჩვენ სტრატეგიას, ხუთშაბათს გვაქვს პრეზენტაცია 12 საათზე. იმედია რომ თქვენი ეთერითაც იქნება. დღეს სხვადასხვა დაიგვიანეთ თქვენმა ჟურნალისტმა რა, რომელიც სამწუხაროდ მე ხშირად ვამბობ ამას ამ ბოლო დროს პოლიტიკური სურათი ქვეყანაში უკანა პლანზეა გადაწეული იმის გამო რომ ეს კრიმინალურ ტრაგიკული ძამძიმე ვითარება არის კრიმინოგენური სიტუაცია. იცით რატო ხდება ეს ყველაფერი? პრობლემებს ავლენს ხოლმე, სისტემური პრობლემები რაც ქვეყანაში არის, იქიდან ძალიან მაღალი საჯარო ინტერესის საგანი ხდება. მესმის და სისტემური პრობლემები ქვეყანაში არის, იმიტომ რომ დამსხვრეული ოცნებების პარტიის 8 წლიანმა მმართველობამ ჩვენ მიგვიყვანა სულ ჩამოშლავდა საჯარო ინსტიტუციების, მათ შორის პოლიციის. პოლიცია ქცეული არის ჩვეულებრივი პარტიულ ქვედანაყოფად, ხო? ისინი არიან პარტიული შტაბები რაიონებში. ამიტომაც არის რომ მათ არავინ არ ავალებს კრიმინალთან ბრძოლას, მათ ავალებენ პოლიტიკურ ოპონენტებთან ბრძოლას, ვიღაცის განეიტრალებას, ვიღაცის დაკაჩავებას და ასე შემდეგ. ამიტომაა რომ პატრულის ინსპექტორმა
როგორ არის იცით რომ მე ის ბიჭები მეწოდება სიმართლე რო გითხრათ ღირსეული ბიჭები რომელსაც აღარ რამდენია უკვე რომ წამოვიდა უბრალოდ ამ სამსახურიდან აღარ უნდა აი ამ ადამიანებთან ერთად მუშაობა. აი ეს ღირსება უნდა დავაბრუნოთ ჩვენ 31 ოქტომბერს და მათ შორის ეს არჩევანია სწორედ რომ დამსხვრეული ოცნებების 8 წელი თუ აღშენებლობის ახალი ეპოქა რომელიც უნდა დავიწყოთ აბსოლუტურად ყველამ ერთად. ეს არის მთავარი არჩევანი რაც გვაქვს და კიდევ ერთხელ ყველა გამოვლინება რაც ახლა ხდება კრიმინოგენულ სიტუაციაში არის 8 წლიანი დამსხვრეული ოცნებების მართლობის შედეგი რომელმაც ჩამოშალა თავიდან ბოლომდე როგორც ინსტიტუციები იგივე ეკონომიკა თქვენ ხო იცით რომ 200,000 სამუშაო ადგილს დაგვირდნენ 2016 წელს და 45,000-ით კორონავირუსამდე იყო შემცირებული კერძო სექტორში სამუშაო ადგილები. სამაგიეროდ თავისი ნათესავები ბისთვის გაზარდეს დაახლოებით 30,000-ით საჯარო სექტორში მომუშავეთა რაოდენობა. თქვენ ხომ იცით რომ საქართველოში მათი მართლობის პირობებში ინვესტიციები ცოტა შემოდის. თქვენ ხომ იცით რომ დაგვირდნენ ეს ადამიანები რომ ელექტროენერგიას და გაზს გააიაფებდნენ და 5 თეთრი თბილისში არის თითოეული გაძვირებული და რეგიონში კიდევ უფრო მეტით არის გაძვირებული. მე კითხვას ვსვამ თქვენი საარჩევნო კამპანია იქნება პოზიტივზე, პროგრამაზე, მოგვარებაზე ორიენტირებული? მე თვითონ შინაგანად სამ სუმინდა რომ პოზიტიური ადამიანი აი არ ვიცი, საერთოდ ჩემი გონება ისე მუშაობს რომ ნეგატივს არ იმახსოვრებს რა, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ეს კარგია. ხოლმე როცა პრესკონფერენციებს ატარებთ გაბრაზებული ბატონო გიორგი პოლიტიკურ საკითხებზე, არც ერთ პოლიტიკოს არ გაბრაზებული იმ კონკრეტულ შემთხვევაში ვარ არა ადამიანებზე, არამედ ვარ იმაზე რაც ხდება ქვეყანაში, ნუ ახლა ხო რა თქმა უნდა უკაცრავად მე სხვა შორის ერთ-ერთ ეთერში ვიყავი და ძალიან ემოციური გამოსვლა გამომივიდა, მაგრამ რო უყურე საათნახევარი იმ უბედურებას, რაც ქვეყანაში ხდება, დედა ცუდად ხდება, ქუჩას კეტავს, არ ეძებენ მიშვილს, ნუ ემოციურად, აი გულსველად გეუბნებით, ვერ შევიკავე, იმიტომ რომ კატასტროფაა ეს და აუცილებელია რომ ეს დავასრულოთ და ეს არის დამსხვრეული ოცნებების 8 წლიანი მართლობა. კიდევ ერთხელ უფრო ჩამოშალა ყველაფერი, პოლიციელს არ გავს, ეკონომიკა აღარა გვაქვს, სამუშაო ადგილები არა გვაქვს, 100,000 სამუშაო ძალა წავიდა საქართველოს ფარგლებს გარეთ მარტო ბოლო 4 წელიწადში. ქორწინებების რაოდენობა შემცირებული არის 30,000-დან 21,000-მდე. გარქორწინებები გაზრდილია. გუშინ ვიყავით ხო ახალგაზრდებთან, ამას ვამბობ სწორედ რომ 3 გოგონა იზრდება 4 წელიან მშობლების გარეშე, იმიტომ რომ მშობლები წავიდნენ გერმანიაში, რომ თავის შვილებს აჭამონ უბრალოდ. აი ეს გოგონები არტაკილ საჯარო მართვაზე სწავლობს ანი და სხვა შორის ჩემი სპეციალობა აქვს და უბრალოდ ეს მინდა თქვა, სადაც კი განაცხადი შეიტანა, ყველგან უარი უთხრეს, იმიტომ რომ არავის ნათესავი არ აღმოჩნდა და ეხლა საერთოდ იქაც სამსახური არ არის გერმანიაში, სახლის გარეშე დარჩა და წარმოიდგინეთ რომ არა არც თუ ისე ახლობელი ადამიანი, რომელსაც ბინა დაუთმო უბრალოდ 3 გოგონას, ხო? ქუჩაში დარჩებოდა, მისი უმცროსი და 11 წლის იყო, როცა მშობლები წავიდნენ. ასე ინგრევა სამწუხაროდ ქართული გენოფონდი და ქართული ოჯახები და ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ და აი ამაზე უნდა ვისაუბროთ. დამერწმუნეთ რომ ეს გაცილებით უფრო აინტერესებს ხალხს, როგორ ვაპირებთ ამის მოგვარებას და ამაზე აი რა გადაწყვეტები, აი ამაზე მექნება მე საუბარი ხუთშაბათს 12 საათზე, სადაც პრეზენტაცია მექნება, როგორ ვაპირებთ ამ ყველაფრის გადაწყვეტას და როგორ ვაპირებთ აღშენებლობის დაწყებას. ბატონო გიორგი თქვენთან, თქვენი აზრით მარტო გიორგი ვაშაძე, თაკო ჩარკვიანი უფრო გააძლიერებს წინასაარჩევნო თქვენს პოზიციებს ეს არა მე იცით რაც გეკითხებით რომ ბოლოს თქვენ მითხარით რომ ამას ინფორმაციას აწვდით მუდმივად მათ და სავარაუდოდ ცდილობდით ამის არ მოხდენას ასე რომ ძალგა წამოსულიყავით ანუ საბოლოო ჯამში ეს თქვენ გაძლიერებთ წინასაარჩევნოდ კიდევ ერთხელ ამბობ თუ ეს იყო იძულებითი ნაბიჯი წამოსვლა გიორგი ვაშაძე თაკო ჩარკვიანი არასწორი ფორმულაა ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვიერთდება, კი ბატონო, ბევრი ადამიანი გვიერთდება, თქვენ ნახავთ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პერსონას ნახავთ ჩვენთან პროფესიონალ სუფთა წარსულის მქონე ადამიანებს და დაელოდეთ ხუთშაბათს 12 საათს. არა, ეს იყო პირდაპირ ვამბობ, სულ პასუხისმგებლობას ვიღებ მე მაგალითად ჩემ თავზე ამ გადაწყვეტილებით, იმიტომ რომ ეს არის გაკეთებული იმ გამარჯვებისთვის, რომელიც ხალხს უნდა. და აი აქედან გამომდინარე ამ მოსავლით გავაკეთე. შეიძლება კიდევ ერთხელ რომ ჩემთვის უფრო მარტივი ყოფილიყო, დარჩენილიყავი და კომფორტულად ყოფილიყავი იქ, რომელი ბრენდის შექმნასაც 2 წელი დაუთმე გულწრფელად გეუბნებით, იმიტომ რომ გაერთიანებული ოპოზიციის ბანერზე მე ვაკეთებდი პარლამენტის გამონაკლისის სახით სულ ბრიფინგს და სულ ამით ცნობადობა მას ჰქონდა გაზრდილი. მე ეს გადაწყვეტილება მივიღე, იმიტომ რომ ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია რა უნდა ხალხს, რა სჭირდება ჩვენს ქვეყანას, ზუსტად ვიცი რომ
დამსხვრეული ოცნებების პარტიის ჩანაცვლების ერთ-ერთი გზა არის სწორედ ეს და აღმშენებლობა არის მისი ალტერნატივა. დიდი მადლობა ახალი პლატფორმის შესახებ გიორგი ვაშაძე საუბრობდა ჩვენს ეთერში, ამბობს რომ აქვს დიდი გეგმები და სხვათ შორის ამბობს იმასაც რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს მაჟორიტარებს ის ახლაც მხარს უჭერს. ასეთია სურათი, 3 თვით ადრე არჩევნებამდე ვნახოთ კიდევ ვინ ვისთან და რატომ გაერთიანება.